ინტერნეტს აბსოლუტურად ყველანი ვიყენებ, თითქოს ყველაფერი ვიცით მის შესახებ, მაგრამ დარწმუნებული ვარ ელემენტარულ კითხვაზე, თუ რა არის და როგორ მუშაობს, ძალიან ბევრი ადამიანი დაიბნევა და ეჭვმებარება რაიმე ადეკვატური პასუხის გაცემა მოახერხოს. ეს ვიდეო გასცემს პასუხს ამ კითხვებს ძალიან მარტივად, ისე რომ ყველასთვის იქნება აბსოლუტურად გასაგები, ასე რომ მოყვარე ამ ვიდეოს აცილებლად ბოლომდე. დავიწყოთ იმით, რომ მაგალითისთვის გვაქვს რამდენიმე კომპიუტერი და გვინდა ეს კომპიუტერები დავანახოთ ერთმანეთს, რომ გქონდეს შესაძლებლობა გავცვალოთ ინფორმაცია და ვითამაშოთ თამაშები ერთად ან რაღაც ფაილები გავუზიაროთ ერთმანეთს. ამისთვის ყველა ვარიანტში დაგჭირდება რაღაც კაბელები და მოწყობილობა, რომელსაც ამ კაბელებს შევაერთებთ. ეს მოწყობილობა კი თავის მხრივ ამ კომპიუტერებს დაანახებს ერთმანეთს და გააერთიანებს ერთ ქსელში. ესეთ მოწყობილობას ვეძახით როუტერს, ესეთ ქსელს კი ლოკალურს. ლოკალურს იმიტომ, რომ ეს კომპიუტერები ერთმანეთს ხედავენ მხოლოდ ამ სივრცეში და ხედავენ ეს კომპიუტერები ერთმანეთს, იმიტომ რომ დაკავშირებული არიან, მაგრამ სხვა კომპიუტერებთან კავშირი ამათ არ აქვს, შესაბამისად ვერც ესენი ვერ უკავშირდება სხვა კომპიუტერებს, რომლებიც არ არის ამ, ესე ვთქვათ, ქსელზე, ამ როუტერზე შეერთებული. ზუსტად ესეთი ქსელი არის ინტერნეტიც, იმ სხვაობით, რომ ინტერნეტი არის გლობალური ქსელი და უკვე მასში ჩართული კომპიუტერების რაოდენობა ბევრად მეტია და ინტერნეტში ჩართულ ნებისმიერ კომპიუტერს შეუძლია ინტერნეტში ჩართულ სხვა ნებისმიერ კომპიუტერს დაუკავშირდეს მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. ფიქრობ საინტერესო კითხვაა, თუ სად მიმიყვანს ინტერნეტის კაბელი, რომელიც შემომიყვანა სახლში პროვაიდერმა, რომ აი ესე მიუყვე. პირველ რიგში აღმოჩნდება სადარბაზოში, რომელშიც ჩვენი პროვაიდერის მიერ არის დაყენებული მოწყობილობა, რომელიც აერთიანებს ჩვენს სადარბაზოში, ჩვენს კორპუსში მცხოვრებ ყველა კომპიუტერს, ყველა მომხმარებელს ამ პროვაიდერისას. ამის შემდეგ, თუ ისევ მიყვებით ამ კაბას, მოვირბენთ თელ ქალაქს და აღმოჩნდება ჩვენი პროვაიდერის ცენტრში, სადაც უკვე დაკავშირებულია ყველა კომპიუტერი, რომელიც იყენებს ამ პროვაიდერს. პროვაიდერი იქნება MACTI, GeoCell-ი თუ ახალი ქსელები, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მისი ყველა მომხმარებელი გაერთიანებული ვართ ერთ ქსელში. თუ ისევ გავყვებით ამ კაბელს, აღმოჩნდებით უკვე data center-ში, რომელიც აერთიანებს თავის მხრივ ყველა საქართველოში არსებულ პროვაიდერს. ანუ გამოდის, რომ ეს data center-ი აკავშირებს ჯერ ჩვენს პროვაიდერებს, ეს პროვაიდერები კი დაკავშირებს მის მომხმარებლებს და გამოდის ჯამში, რომ საქართველოში არსებული ყველა კომპიუტერი არის დაკავშირებული არის ქსელში. ჩვენი ქვეყნის ამბავი გასაგებია, მაგრამ საინტერესოა, თუ როგორ გავდივართ ინტერნეტში, თუ არ ვარ დაკავშირებული დანარჩენ მსოფლიოსთან, როგორ შევდივარ რაღაც ამერიკულ საიტზე, ნუ რა თქმა უნდა, ეს data center-ი, რომელიც არის საქართველოში, არის დაკავშირებული სხვა ქვეყნებთან და მეტიც, ერთმანეთს არიან დაკავშირებული ასევე კონტინენტებიც. ბუნებრივია, ესეთი კავშირები არ ხდება ისეთივე კაბელით, როგორიც ჩვენ გვყავს სახლში შემოყვანილი. ეს კაბელები არის ბევრად უფრო სქელი და ბევრად უფრო მეტი ინფორმაციის გამტარობა შეუძლიათ. მაგალითისთვის კაბელს, რომელიც აკავშირებს კონტინენტებს ერთმანეთს, ეწოდება ტრანსატლანტიკური და შეგიძლიათ აი ფოტოზე ნახოთ, თუ როგორი სისქის არის ეს კაბელი. მოკლედ, ინტერნეტი არის კაბელები, ძალიან ძალიან ბევრი კაბელები და მოწყობილობები, როგორებიც არის როუტერები, სვიჩები, ჰაბები და მრავალი სხვა, რომელიც აერთიანებს ამ კაბელებს და მთელი დედამიწა არის დაფარული აი ამ კაბელებით და სწორედ ამ კაბელების ერთობლიობა გვაძლევს ინტერნეტს. ალბათ ვიღაცას გაუჩნდა კითხვა, შეიძლება თუ არა გადაჭრა data center-დან გამავალი ან შემომავალი კაბელი და ესეთი სახით საქართველოს გავთიშო დანარჩენი მსოფლიოსგან. რა თქმა უნდა, თეორიაში ესეთი რაღაც შესაძლებელია, მაგრამ პრაქტიკაში ნაკლებ სავარაუდოა, იმიტომ რომ ესეთი data center-ები არ არის მხოლოდ ერთი და ამას გარდა ამ data center-ების უსაფრთხოება არის ძალიან ძალიან მაღალ დონეზე დაცული. გამოშვებას ვიწყებთ საგანგებო ინფორმაციით. რამოდენიმე საათის წინ უცნობმა პირმა საქართველოს მაგისტრალური ინტერნეტ კაბელის გადაჭრა სცადა და დანაშაულის ადგილიდან მიიმალა. შემთხვევის ადგილიდან უკვე ამოღებული აიარაღირითი აღნიშნული პიროვნებამ კაბელის დაზიანებასა და ბოროტყოფითი კამერამ დააფიქსირა. ამ მომენტში დგინდება მისი ვინაობა. თუ გეცნობათ აღნიშნული პიროვნება, დაწერეთ კომენტარებში. ალბათ არ გიჩნდება კითხვა, შეიძლება თუ არა რომ შეიქმნას და არსებობდეს ლოკალური ინტერნეტი, თუმცა ვფიქრობ ეს კითხვა მაინც საინტერესო, ამიტომ მასზე გავცემ პასუხს. ლოკალური ინტერნეტი შეიძლება არსებობდეს და არსებობს კიდეც არაერთი, თუმცა ყველაზე
დიდი და პოპულარული ცნობილი არის ინტერნეტი, რომელიც არის ჩრდილოეთ კორეაში. ჩრდილოეთ კორეა არის თვიანი ქვეყანა, რომელიც ინტერნეტის მხრივ იზოლირებულია დანარჩენი სამყაროსგან. მათი ინტერნეტი მუშაობს იგივე პრინციპებით, როგორითაც გლობალური ინტერნეტი, რომელსაც ჩვენ ვიცნობ და ვიყენებთ. თუმცა ბუნებრივია გამომდინარე იქედან, რომ ეს მათი ინტერნეტი არ არის დაკავშირებული დანარჩენ მსოფლიოსთან, ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა შევიდეთ საიტებზე, რომლებიც არის მათ ინტერნეტში და მათ ბუნებრივია არ აქვს ცნობა ჩვენთვის ნაცნობ და ხელმისაწვდომ საიტებზე. რადგან შევეხეთ უშუალოდ საიტებსაც, მინდა რამდენიმე სიტყვით ვისაუბროთ იმაზეც, თუ რა არის ეს საიტი და როგორ ხდება ამ საიტზე შესვლა. ნებისმიერი საიტი, რომ გადმოვიწეროთ და გავხსნათ მისი შიგთავსი, აღმოჩნდება, რომ საიტი არის ჩვეულებრივი ფაილების ერთობლიობა. ეს არის ტექსტი, ფოტო, ვიდეო და მუსიკა. ეს ფაილები, ანუ ეს საიტი, წერია რომელიღაც კომპიუტერზე, რომელსაც ჩვენ უნდა დაუკავშირდეთ და იმისთვის, რომ ამ კომპიუტერს დაუკავშირდეთ, უნდა ვიცოდეთ მისი მისამართი. ესეთ მისამართს უწოდებთ IPs, რომელიც შედგება 4 სამნიშნა რიცხვისგან და ესენი ერთმანეთისგან წერტილებით არის გამოყოფილი. ყველა კომპიუტერს, რომელიც არის ქსელში ჩართული, აქვს IP მინიჭებული. არა აქვს მნიშვნელობა ლოკალური თუ გლობალური, თუმცა ამ IP-ებს შორის სხვაობა არის ის, რომ ლოკალურ ქსელში ჩართული კომპიუტერის IP არ არის უნიკალური და მილიონობით ლოკალურ ქსელში ეს IP მეორდება და არც არის პრობლემა, იმიტომ რომ ლოკალური ქსელები ერთმანეთს არ არიან დაკავშირებული. ხოლო რაც შეეხება ინტერნეტში ან გლობალურ ქსელში ჩართულ კომპიუტერებს, ყველას აქვს თავისი უნიკალური IP მისამართი და აქედან გამომდინარე არ ხდება ანუ პრობლემები. ეხლა რა ხდება, როცა ხსნი ბრაუზერს და წერ რაღაც ჩემთვის ნაცნობ მისამართს, მაგალითად facebook.com ან technomani.ge. ესეთ შემთხვევაში ბრაუზერი აგზავნის ინფორმაციას ჩემი პროვაიდერის DNS სერვერთან. DNS სერვერმა იცის თუ რა IP შეესაბამება technomani.ge-ს. ანუ მას შემდეგ, რაც პროვაიდერის DNS სერვერი გაიგებს, რომელი IP შეესაბამება technomani.ge-ს, ის აგზავნის ამ IP-ს ქსელის მარშრუტიზატორთან. ანუ მარშრუტიზატორი არის ესეთი პროგრამა, ვთქვათ, რომელიც ძალიან გავს GPS და იცის ყველა გზები. და ეს ქსელის მარშრუტიზატორი უამრავი ქსელური მოწყობილობის და კაბელის გავლით პოულობს იმ გზას, რომლითაც უკავშირდება უშუალოდ იმ მისამართს, რომელზე წერია ჩვენს მიერ მოთხოვნილი საიტი. ხოლო ეს საიტი იმის შემდეგ, რაც გაიგო, რომ ესა და ეს კომპიუტერი, ესა და ეს IP ითხოვს ამ საიტს, გვიგზავნის იგივე გზით, იგივე კაბელების გავლით აი ამ ფაილებს, რის შემდეგაც უკვე ბრაუზერში გვეხსნება ჩვენს მიერ მოთხოვნილი საიტი. დარწმუნებული ვარ, ამის შესახებ კომენტარებში აუცილებლად კითხავთ, ამიტომ აქვე გეტყვით, რომ არის შესაძლებელი ინტერნეტი გამოიყენო ადამიანმა უფასოდ. თუმცა ამისთვის არის აუცილებელი რამდენიმე პირობა. პირველ რიგში აუცილებლად უნდა კონდეთ შემოყვანილი კაბელი პროვაიდერისგან, რომ მოგენიჭოთ გლობალური IP და იყოს ჩართული გლობალურ ქსელში. და იმისთვის, რომ ფული არ გადაიხადო, ბუნებრივია არ უნდა კონდეს პაკეტი ჩართული, ან უნდა კონდეს დავალიანება და არიხდიდე. თუმცა ერთ-ერთი მთავარი პირობა ამ შემთხვევაში არის ის, რომ პროვაიდერი უნდა გაძლევდეს შესაძლებლობას, რომელიღაც ერთი საიტი მაინც გახსნა, საიდანაც უკვე შეავსებს შენს ბალანს. თუ ესეთ შესაძლებლობას გაძლევს პროვაიდერი, შეიძლება ეს ტრაფიკი გადაამისამართო სხვაგან ამ საიტის ნაცვლად და ესეთნაირად, ანუ უფასოდ შეხვიდე რაღაც საიტებზე. ინტერნეტის შესახებ სულ ეს იყო, თუმცა თუ თქვენ გაინტერესებთ და გინდათ გაიგოთ უფრო დეტალურად და უფრო მეტი ინფორმაცია ინტერნეტის და საიტების მუშაობის პრინციპების შესახებ, დამანახეთ ეს ინტერესი და აუცილებლად გამოიწერე არქი და გამოწერის გვერდზე დააჭირე ზანზალაქსას, რომ პირველმა მიიღო შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით.